მოგესალმები, დადგა შაბათი დღე საღამოს 9:00-ნი. ყველა ის ადამიანის გაჭირვებასა შინახართ, ჯარისკაცები, პატიმრები და ყველა ვინც პრობლემის ქვეშ ხართ, რა ვიცი, ძალიან ბევრ ადამიანს რაღაცა სამოწყოფოში გითენდება დღეს რაღაცა და ყველას მინდა რომ სიკეთე და სიხარული გისურვოთ და ყველაფერი კარგი გქონოდეთ. ხოლო რა თქმა უნდა, ჩვენ ვერაულით ამ თემებს გვერდს და დღევანდელი თემა ჩვენი არის, რომ უბრალოდ მინდა რომ ძალიან ბევრ მოძღვარს დავეკითხო, იმიტომ რომ სხვადასხვა აზრი მუსირებს ყველგან და მინდა რომ რაღაცა ნუგეში აქედან წამოვიდეს და დღეს ყავს მამა გიორგი დორეული. დაგლოცეთ მამაო. მე ერთი მაგარ გახაროთ, გაიხარეთ. დიახ, დიდი მადლობა მამაო. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ რომ მოგძანდით და თუ შეიძლება მამაო ამასთან დაკავშირებით დღეს დღევანდელ მოვლენებთან დაკავშირებით მრევლი ძალიან რაღაცა შფოთავს და ასე შემდეგ და რა შეიგიძლიათ, რით შეიგიძლიათ რომ ანუგეშოთ ეს ადამიანები, იმიტომ რომ ხო იცით მაინც ადამიანი რო უყურებს ამ ყველაფერს რომ ჩაივლის იმის არ ჯერა და სულ რაღაცა იმაში არის, აქვია. როგორ შეიძლება ჩაივლის თუ არა ეს კარგად, თუ არ ჩაივლის, ან კარგია ჩვენთვის თუ ცუდი ის რაც ხდება საერთოდ ზოგადად საქართველოში სასულიერო პირების მიმართ და თვითონ ზოგადად საქართველოში და საქართველოს მოსახლეობის მიმართ. გაიხარე გიორგი, უპირველეს ყოვლისა გილოცავთ მარხვის წინა პერიოდია, ერთი კვირა რჩება და რაღაცა სიმბოლურია ეს დღევანდელ აი ამ ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენები, როცა უძღებიშვილის კვირაა. ვინც კი დაბრკოლებულია და წასულია თქვა ეკლესიიდან იმათი დაბრუნების კვირა უძღებიშვილის იგავი ყველა მისით სახარებიდან მოდის ყველიერის კვირა და უკვე იწყება მარხვა ყველას გილოცავთ ღმერთმა მრავალ მარხვას და მრავალ წმინდა აღდგომას დაასწროს ჩვენი საქართველო, ჩვენი ეკლესია და ჩვენი ერისთავი ეკლესიის ერთობით. დღევანდელი აი ამ ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენების შესახებ მე მინდა ჩემი აზრი გამოთქვა ესე რომ ზოგადად თუ შეიძლება ითქვას ბოლო 10 წლეულში თუ ჩვენ დავაკვირდებით ძალიან გამძაფრდა და ძალიან გაძლიერდა ეკლესიისადმი ბრძოლა თუ შეიძლება ასე ითქვას ანტიეკლესიური თქვათ გადაცემები რაღაცა იდეოლოგია ზოგადად პროპაგანდა და იდეოლოგია ეს ჩვენ ვიცით რომ გუშინელი დღიდან არ დაწყებულა და იცით რა არის ცოტა ძალიან მძიმედ არ მინდა რომ ვისაუბრო ამიტომ ხანდახან ცოტა იმას გამოვურებ რომ ცუდას რად უნდა მტერობა კარგია მუდამ მტრიანი რა თქმა უნდა ხა კარგ ყმას წუნობა და სოფელიო ეხლა და მე მინდა ვთქვა რომ ძლიერი ეკლესია ეს არის ძლიერი სახელმწიფო ძლიერი სახელმწიფო ეს არის ძლიერი ერისა და ეკლესიის ერთობა და ერისა და ეკლესიის ერთობა უკვე მოგეხსენებათ ეს რა არის და როგორც იტყვიან მავანთ და მავანთ ამისი არანაირი სურვილი და სიმპათია არ გააჩნდათ. მე კიდევ მინდა თქვა რომ ბოლო 10 წლეულები არც არის რაღაცა წლებია რა. მე შემიძლია თქვა რა იყო ღმერთმა შემინდოს და ყოველას მიმართ მინდა შენდობა ვითხოვ არანაირად არ ვაპოლიტიზირებ გიორგი რა დღევანდელ ჩვენ საუბარს, მაგრამ მინდა ვთქვა რომ გინდა არ გინდა რაღაცა მიდიხარ იქითკენ რა. დღეს გინდა არ გინდა რაღაცნაირად ვერ გაექცევი მაპატიოს მაყურებელმა და რაღაცა სირაქლემის პოზიციაში თავს ვერ გამოიყვან. არ უნდა გამოიყვანო კაცმა თავი რა და ხა ჩვენ ვიცით დრო პერიოდი როცა ეკლესიის ნგრევით და სინოდის დასლის ცდილობებით დაიწყო ხელისუფლებამ სათავეში მობრძანების დღეები, ხო? ჩვენ ეს კარგად ვიცით და ეხა მე მინდა ვთქვა რომ ბოროტი სანამ თავისას არ მიაღწევს მეტნაკლებად. ცდილობს რომ არ დააკლოს ძალები, ანუ არ შეესოს ბრძოლა, ხო? ჩვენ მინდა ვთქვა პირდაპირ რომ ბოლო წლებია რამდენჯერმე გააშუქა ტელევიზიამ რომ 85% უკვე გადააჭარბა ქართველი ერის, ანუ ჩვენი მოსახლეობის რაოდენობამ ეკლესიისადმი დადებითა დამოკიდებულებამ და პატრიარქის სიყვარულმა და პატრიარქის მორჩილებამ. ეს თავისთავად ცხადია გარკვეული დიდი ძალაა, ძალიან დიდი ძალაა, რა თქმა უნდა, ეკლესიისა და საქართველოს. მე მინდა თქვა რომ ეკლესია ეს არის საქართველო რა. და საქართველოს და ეკლესიის წრების მიმართ. ჩვენ მე მინდა ხშირად ვამბობთ მაგრამ რომ ჩვენი უწმიდესი ხა დღეს პირდაპირ შეიძლება შევადაროთ მოსეს. როგორ გამოიყვანა მოსემ
ფარავონთა ეგვიპტესთან ტყვეობიდან ერი, მაგრამ ნახეთ რა საოცარია, როცა მოსი ადის მთაზე, რომ მიიღოს მცნება, ერი რას აკეთებს, რომ ისევ კრებს იქიდან წამოღებულ, ფარავონიდან წამოღებულ ოქროულობას და აკეთებს ხბოს და თაყვანს და ვისგან იკითხავს, ვინც განათავისუფლა ერი ფარავონთა ტყვეობიდან, არა? და ჩვენ ვკითხულობთ ძველ აღთქმაში, რომ მოსემ სიბრალისგან დაამტვრია ეს ფიცრები, რაზეც ეწერა ეს 10 მცნება. ეხლა რა თქმა უნდა, მე ძველი აღთქმის განმარტებას კი არ ვაპირებ, მაგრამ ის რომ ჩვენ მაგალითად მაპატიოს უფალმა და ჩვენმა უწმინდესმა განსაკუთრებით რა, რომ ის რომ ჩვენ მაგალითად ვერ დაუფასა ერმა, ხო? ეს გასაგები, მაგრამ ამ როგორ ვთქვა, იცი, აი უმადურობასაც რაღაცა ზღვარი უნდა ქონდეს რა. ამ უმადურობას უნდა ქონოდა ზღვარი აბსოლუტურად რა. და აი ეს არის სწორედ ის, რომ ის ბრძოლა პატრიარქის მიმართ, ეკლესიის მიმართ დღესაც გრძელდება და მე მინდა ვთქვა ერთი რამ. რომ ცოტა შეიძლება ხმამაღლა გავამდის, მით უმეტეს აი 2 წუთია რაც დავიწყეთ ეს გადაცემა, მაგრამ ღვთისმადლით და ღვთის კურთხევით და ჩვენი პატრიარქის ნებით მე ერთი ცოდვილი კაცი უკვე 27-28 წელიწადია ეკლესიაში ვარ. მათ შორის კარგად იცი გიორგი, რომ 12-13 წელზე პირადად პატრიარქთან გავატარე და მახსოვს ბევრი რამ რა. მახსოვს იცი რა მახსოვს პირდაპირ ვინც აუმხედრდა პატრიარქს და ვინც აუმხედრდა საპატრიარქოს და ვინც მოინდომა დახლეჩვა. ვინც მოინდომა დახლეჩვა ერის და მრევლის ერთობის დახლეჩვა. მათი ბოლო შენიცი დღეს მიცვალებულთა კვერებში მოიხსენიეთ ზოგის მოხსენება არ შეიძლება. აი ეს არის მე ხშირად მithქვია ჩემი მეგობრების რომ უწმინდესთან და საქართველოს ეკლესიასთან ურთიერთობა გარკვეულწილად სახიფათოა. რატომ? რამდენადაც დიდი სიხარულია და მადლია, იმდენად ცოტა სახიფათო, იმიტომ რომ იქ არ შეიძლება თამაში. მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვამბობთ მამებიც, მრევლიც, რომ ჩვენ საქმე გვაქვს ცოცხალ წმინდანთან, რომელიც არის ჩვენი ეკლესიის საჭედყრობელი, ჩვენი ერის მამამთავარი. ძალიან ხშირად ვამბობთ ჩვენ მეგობრები, მრევლი თქვათ, რომ ვიღაცა შეიძლება დიდი თქვათ ქონება აქვს მატერიალური, ვიღაც შეიძლება შავი ოქრო აქვს, თქვათ, ნავთობი, ვიღაც შეიძლება თეთრი ოქრო აქვს, მაგრამ ჩვენ შეიძლება თვითონ ქვეყანა ღარიბად ვიწოდებთ, მაგრამ ჩვენ გვყავს უწმინდესი პატრიარქი, რომლის ლოცვითაც დგას დღეს ჩვენი ქვეყანა და თითქმის შეიძლება ითქვას სამყარო, იმიტომ რომ მე ამას არ ვაჭარბებ, ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ არა მარტო ჩვენი და არა მარტო მართლმადიდებელი პატრიარქთა და მღვდელმთავართა დასი, არამედ სხვადასხვა კონფესიების და რელიგიების მეთაურების და წარმომადგენლებიც როგორი მორჩილები და რამდენს უთქვია, რომ ჩვენი მამაა და ჩვენ მისი სულიერი შვილები ვარ და ეს სიხარული, ეს მადლმოსილება, ეს ღვთის საჩუქარი მე ვფიქრობ, რომ მინდა უთხრა ყველას, ვინც გვიყურებს თუ გვისმენს თუ რა ხდება, რომ იქნებ მადლიერებით შევიფეროთ ღვთისგან და მადლობა შევწიროთ უფალს, რომ აი ამ დღეს როცა სოფლიო მთელი ქვეყანა არის ქაოსში. აი მახსენდება ძალიან ხშირად ერთ-ერთი საეკლესიო ისტორიკოსი ამბობს, რომ როდესაც მაცხოვარის განხორციელების დრო და ჟამი მოვიდა, ისეთი ქაოსი იყო სოფლიოში, სამყაროში ისეთი ქაოსი იყო, რომ ვერაფერი ვეღარ დაამშვიდებდა მას გარდა მაცხოვრის მობრძანების და განხორციელების. აი რო უყურებ დღეს ისეთი ქაოსია, რომ მე ძალიან ნაკლებად მე ვფიქრობ, რომ სოფლიოში, მე არ ვამბობ საქართველოში, ეს ქაოსი, ის რასაც ჩვენი პატრიარქი ხშირად ამბობს, რომ უწმინდურობას სიწმინდე ქვია, უზნეობას ზნეობა ქვია, სიძვას, მრუშობას სიყვარული ქვია და ყველანაირ გარყვნილებას აბსოლუტურად რაღაცა წესიერება ქვია და ურჯულოებას ტრადიციულობა ქვია. ამას მე ვფიქრობ სოფლიოში ვამბობ და მით უმეტეს საქართველოში, ხო? ამას მე ვფიქრობ, რომ მე არ ვამბობ, რომ არიქა ხვალ იქნება ზეგ, მაგრამ ამას მეგონი მეორე მოსულს მეტი ვერაფერი ვეღარ დააწყნარებს და ვეღარაფერი ვეღარ დაამშვიდებს რა და ასე რომ რაც შეეხება მრევლს ცოტა მე მინდა უთხრა, რომ რა თქმა უნდა შემდეგში შევეხებით, ანუ დღეს. აი თუ შეიძლება მამა ამასთან დაკავშირებით თუ შეიძლება მე კითხოთ რა. მრევლს ხშირად არის და ნებისმიერ სხვა ადამიანის ახლა არ მაქვს მხოლოდ მრევლზე საუბარი. აი ნებისმიერ სხვა ადამიანთან მიმართებაში, თუნდაც ოჯახის წევრებთან მიმართებაში, ხო?
აი გააკეთებ ძალიან ბევრ კარგს. აი ისაც გააკეთა სიტყვაზე ეკლესიაში ამდენი სიკეთე გააკეთა, ამდენ ადამიანს ეშველა. ამდენი ადამიანი აი ელემენტარულად სულ სხვანაირად აიყო დასაქმებული აი იმით რომ სადღაც არის გადართული და საიდანღაც ჭამს, საზდოს იღებს ან ასე შემდეგ. ამდენი ადამიანი, ხო, ამდენი ტაძარი არის აშენებული და ასე შემდეგ, ხო? და ამდენი სიკეთე გაუკეთებია ეკლესიას და იმ მოძღვრებს ამდენი ადამიანი გადაურჩენიათ, მაგრამ ერთი რაღაცა შემთხვევით აი როგორ რატო არის სიფთხილე საჭირო და რატო ყოველთვის ვიქნები იმათი მტერი ვინც ეკლესიას ანტიპიარს უკეთებს ერთი პატარა ანტიპიარი თან ძალით და მოგონილი და შექმნილი რაღაცა და ეს ყველაფერი მამაო კარგი ინაცვლებს მეორე ადგილას და წინა ფლანგზე გადმოდის ის რომ აი ნახე თურმე სადღაც რაღაცა ხდება იქ კულვარებში რაღაც ტყუილი რაღაც ზღაპრები თან ეს არის მართლა დაჩიზა მე მგონი პატარა ბავშვიც კი მიხვდება რომ ეს არის რაღაც ზღაპრები რომ საპატრიარქო რაღაცა ნუ ისეთი რაღაცები აი ანუ მაგალითები ითქვა მაგალითად მამაო რომ საპატრიარქოს შენობა ქონდა სადაც მე ვარ პირადად მოწმე იმისა რომ ერთი 30 ადამიანი რომელიც იყო მეუღლის გარეშე და ასე შემდეგ ამშობი არის მამაო იქ ბავშვები დაიბადნენ ნიშნენ დედები ულიდნენ და ამასთან დაკავშირებით გამოდის ერთ-ერთი მაღალი იერარქი რომელსაც თითქოს მე არ ვიცი ვინ უჯერებს უკვე აღარავინ ალბათ ბასილ კლავიშვილის ანუ სხვანაირად არ გამიგოთ მაგრამ რაღაცნაირად სხვანაირად ისეთ დონეზე დავიდა რომ ჩვენ ეკლესიაში რაღაცა ვერ ხედავ მას უკვე და გამოდის და ამბობს რომ იქ იყო საროსკიპე და ასე შემდეგ და იმ ადამიანებს რას უშვება იმიტომ რომ იქ მამებს მიყავდათ ადამიანები რომლებიც პრობლემის ქვეშ იყვნენ და იქ უვლიდნენ მამაო იმ ადამიანებს ამშობიარებდნენ უფასოდ უსასყიდლო და აი ამ შენობაზე ამბობს რომ ქონდათ საროსკიპეო გახსნილი სადაც დედები უვლიდნენ აი იქ უამრავი ბავშვი სიცოცხლე გადარჩა მამაო იმიტომ რომ ადამიანი რომელიც მიდიოდა იმის მოსაშორებლად მამებმა წამოიყვანეს და იქ აცხოვრეს და ამშობიერეს და ასე შემდეგ და ანუ ცოტა არასერიოზულია და თან სიბოროტეც არის მამაო და ამასთან დაკავშირებით მამაო ადამიანები ქართველები ძენი ხალხი არიან და ამჩნევენ ბოროტის და კეთილს ყოველ შემთხვევაში არჩევენ ერთმანეთისაგან და თუ შეიძლება მამაო აი ამასთან დაკავშირებით რა შეიძლება ითქვას რომ ანუ ერთი აი თუნდაც რაღაცა მისხალი სიმართლის რო იყო ჯერ არ არის მაგრამ ამის გამო ეს მთელი გაკეთებული სიკეთე ადამიანს რო ეკარგება პირად ცხოვრებაშიც და საერთოდ სხვაგანაც ეგ როგორ არის და რატო უნდა იყოს მამაო ესე იმიტომ რომ ადამიანს 10-ს რო გაუკეთებ და ერთი რაღაცას რო გაიგებს ისეც უკვე ეს აი ნახე ეკლესია ცუდი ყოფილა თან ისეთი ადამიანი ლაპარაკობს ამაზე რომელიც მთელი ცხოვრება ეკლესიის ხაზით რამეს თუ წარმოადგენს დღეს აქედან წარმოადგენს და ღმერთით რა თქმა უნდა კი ბატონო იცით რა მე ესე მინდა გიორგი რომ ესე დავიწყებდი რომ არეულობა დაპირისპირება და კაცთაკოლა აბელ კაინიდან წამოწყებული ვიდრე მეორე მოსვლამდე იქნება თვით მაცხოვარს 12 მოციქულში ერთი იუდა ყავდა მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ მოციქულთა სიწმინდე მადლმოსილება და მათი ერთგულება უარყოთ ხო იცი რა არის საერთოდ ვიღაცას ზოგადად კონკრეტულ პიროვნებას თუ თქვათ რაღაცა საზოგადოების გარკვეული ნაწილს როდესაც უკვირს მეორე ადამიანის რაღაცა ქმედება ჯერ თავის სულს უნდა ჩახედოს და თავის ცხოვრებას და თავის შინაგან სამყაროს მე ერთი რამ მინდა ვთქვა რა კი ბატონო ეს შეიძლება გამოიტანო მაგრამ აი ჩვენი უწმინდესი ყოველთვის ამას ბრძანებდა როცა რაღაცას ამბობ ან რაღაც გაკეთებას გეგმავ წინ უნდა გათვალო რას მოიტანს ეს ჯერ ეგეთი მე ნამდვილად გეთანხმები იქიდან გავნერო რომ მოსახლეობ ჩემმა მეგობრებმა მრევლმა და ყველა მის რომ მე ძალიან დიდი სიახლოვე მქონდა გარკვეული წლების საპატრიარქოს და დღესაც მაქვს და ბევრი რამე ვიცი მაგრამ მე ერთი რამ მინდა ვთქვა რა რომ ჯერ ეგეთი ესე არ იყო და ესე არ არის იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით პატრიარქის დამოკიდებულება არა მარტო ცხონებული სულხან მოლაშვილის მიმართ სხვათა შორის მე მინდა ვთქვა რომ როცა გაჟღერდა რომ საზოგადოება და მათ შორის სასულიეროები იცნობდნენ რაღაცა დამეთანხმება მისი წრე და მისი მეუღლეს და მისი ძმაც რომ მეაც არაერთხელ ყოფილი ვარ შესული საპრობილეში ზიარებაზე როდესაც საავადმყოფოში იწვა სისხლის გადასხმაში აქ საბურთალოზე პავლოზე მე მივიდიოდი საზიარებლად და ძალიან ახლოს ვიცნობდი ამ ცხონებულ პიროვნებას და ვიცი პატრიარქის და საპატრიარქოს დამოკიდებულება მის და მისი ოჯახისადმი და ზოგადად
იმ დროს მე ესე ვიტყოდი რა რეპრესიულ ხალხის, აი ამ რეპრესიაში მოყოლებულ ხალხის ოჯახებისადმი. და არა მარტო მე ვიყავი, მე შენდებას ვითხოვ, ცოტა მიგრძელდება. არა, პირიქით. არა მარტო მე ვიყავი, 1-2 საზრუპირი ვიყავით, როცა პატრიარქი გვაგზავნიდა და გვაძლევდა თქვა რაღაცა ეპისტოლარულ წერილებს, სანუგეშოს რა უნდა გაეკეთებინათ. მაგრამ მოდი ავიღოთ ერთი რამე. ეს არ ყოფილა. ჯერეგეთ თქვათ, აი მე მინდა კარგად გაგამიგოს მაყურებელმა. თქვათ, შემთხვევით რაღაცა გაეპარა, თქვათ საპატრიარქოს. ჯერეგეთ საპატრიარქოს რო ვამბობთ, აქ ჩვენ პატრიარქი არ უნდა ვიგულისხმოთ. იქ ათასობით ადამიანი მუშაობს, ხო? თქვათ ეხლა რაღაცა გამოეპარა მხედველობიდან, მაგრამ კიდევ ვამბობ, ეს არ ყოფილა. მაგრამ მოდი თქვათ, მეტი პრობლემა არ არის. დღეს სამყაროში და ჩვენ ქვეყანაში არ არის. რაზე იქ ცხონებულ სულხანის სახლზე მიდიხარ, თელი პლეხანოვი არაბების აროსკიპოებს მიაქვს. თელი ამასინად ჩვენ ვნახეთ, ხო? თელავის მიწები და სიღნაღის მიწები ინდოელებზე არის მიყიდული და რაღაც მიზერულ თანხებში, ხო? გავიდეთ თბილისში, ხო? ჩვენ ვნახოთ მეტი პრობლემა არ არის, მითხარი რა. საქართველოში აგერ ჩვენ პირდაპირ გეგეონები რუსთაველზე, ეს არის ჩვენი საამაყო ცენტრალური ქუჩა, ხო? ჩაუხვევ იქვე და აქეთ-იქით რამოდენიმე ესე მწყობრად არის ბარები, ღამის სათები ბარები, სადაც ოფიციალურად ცნობილი ხა მე ვიცი და ხელისუფლება მარიცის, რომ იქ ქართველ მამაკაცებს არ უშვებენ და 14-15 წლიდან გარკვეულ ასაკამდე ქართველი გოგონები მიდიან. ხო, რაზეა საუბარი და ის რა ჩვენმა წინაპარმა სისხლის ფასად შემოგვინახა, ხო? ის რა ჩვენმა წინაპრებმა საკუთარი ცოლების და შვილების შეწირვის ფასად შემოგვინახეს, დღეს ჩვენ არ ვიცი მე რის ფონზე, დემოკრატიის ზახილის ფონზე თუ კაიბიჭობის ზახილის ფონზე თუ ეკლესიის ერთგულების ზახილის ფონზე ჩვენივე ხელი ჩავაბარეთ და ეს ყველასთვის კარგად არის ცნობილი. ხო, კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, ახლა მე აღარ ვეხები, ახლა დღეს არ არის აქ ჩვენთვის ეგ მაგშინა არის ის შეხვედრა მე ჩვენი, ხო? და მაყურებელი სხვა რამის არის მზად, ხო? კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ერში ისეთი პრობლემა, მე არ ვიცი, მე ღმერთმა შემინდოს, ძველი აღთქმის წაკითხვა ჩვენ ვხედავთ, რომ ღვთისმცნება როგორ იყო მოსეს რჯულში, რომ არ შეიძლებოდა უცხო ტომელს მიეთხოვებინა ქალი. დღეს ჩვენი ქალები საკუთარი ნებით გარბიან უცხოელ მამაკაცებთან. წარმატება არის მათ. ხო, არა, კი ბატონო, მაგრამ მე გეუბნები, აი ახლა ამასწინად ერთ-ერთ ოჯახში ვიყავი და სტუმარი მოვიდა. ცოტა შეიძლება აი სურვილი დამეკარგა, რომ იქ დავრჩენილიყავი რა. მოვიდა პატარა ბავშვი, რომელიც იყო აი ღმერთმა შემინდოს რა. მე ახლა იცი ვიღაც ამას გამოიყენებს, ეწყო ჩვენ ვიღაც არავის არ ვამცირებ, მაგრამ კაცო მე თუ ჩემი მკვდარი არ ვიტირეს, ხვის მკვდარს როგორ ვიგლოებ მითხარი რა. და გამოვიდა ეს იმაში რომ რა თეთრ ბაირაღებში როა ქართულ პირში ტარაკანასავით შავია, ხო იცი რა და ეს და ვეკითხები რა გვარი ხარ და ჯავახიშვილიო. ერთ-ერთ ადამიანს შევხვდი იყო სუფთა ჩინელი და ვეკითხები რა ქვია მეთქი და გიორგიო და რა გვარი ხარ მეთქი და სააკაძეო. და ოჯახის უფროსმა აი მეხვეწა რომ ოღონდაც რეაქცია არ მქონდა. კი ბატონო, იმ ოჯახში არ მექნება რეაქცია და იცი რა არის, იმხელა პრობლემებია, ხალხი ისედაც დაბრკოლებულია, მე მინდა ვთქვა და მე მინდა უთხრა ყველას რა, რომ არსად გარდა იმ ოფიციალური და ცნობილი საროსკიპოებისა, მით უმეტეს ღმერთმა დაიფარო საქართველოს ეკლესია და საქართველოს საპატრიარქო რა, საქართველოს საპატრიარქო და საქართველოს ეკლესია ყოველთვის იყო გამაერთიანებელი ერისა და ეკლესიისა. საქართველოს საპატრიარქო და ჩვენი ეკლესია ყოველთვის იყო ძარღვი, ჩვენი გულისცემისა რა და მე მინდა ვთქვა, რომ იცი რა არის, ძალიან ხშირად როცა რაღაცას მეუბნებიან ხოლმე, ისეთი რაღაცა მაინც ცილი დამწამე, ან ისეთი ტყვილი მაინც თქვი მეთქო, ცოტა ახლოს იყო სიმართლესთან. და მე მინდა უთხრა, რახან ესე წავიდა, მე მინდა უთხრა მრევლს, რომ დღეს ყველაზე მეტად გმართებს გონიერება. როგორც უფალი ამბობს, იყავით ბრძენი, ვითარცა გველნი და უმანკოვნი ვითარცა ტრედნი. ბოლო ჟამს ხო არის არა ნაწილასამეტყველო, ბოლო ჟამს რჩეულიც კი შეცდებიან და მე მინდა ერთი რამ თქვა რა, რომ მახსენდება ერთი წმინდა მამათა პატერიკიდან, როდესაც დიდი მარხვის პერიოდში ძიმე კვირაში ერთი ბერი გამოვიდა და მონასტრის კარიბჭესთან დაიდგა დიდი ჭურჭელი და დაიწყო ხორცის ჭამა.
ხორცის ჭამა და ეკლესიის გარკვეულმა მრევლის ნაწილმა დატოვა ეკლესია. დატოვა, ზოგმა შეხედა და არაფერი გაიარა. ზოგმა შეხედა უკაცრავა და შენ ერწყვა და თქვა რომ ფუი ამათი რაღა უნდა ვირწმუნოთ. და აი ესე შეურაცხყოფილმა გაიარა თქვა და ზოგი ჩვეულებრივად გადავიდა და შევიდა ბოლოს წირვის ბოლოს ეკითხება წინაზღვარი მამაო ეს რა გააკეთეო და რატო დააბრკოლე ხალხიო და მამაო ვინც ჩემს სანახავად მოვიდა ის დააბრკოლა და ვინც ქრისტესთან მოდიოდა ის კიდე მოდის აგერ წირვაზეო ერთი რამეა ყველაზე მთავარი რა მაპატიეთ რა ცოტა ხამაღლა თუ ვამბობ მე თუ ვარ ავაზაკი და გაიძვერა ეკლესიაშიც ავაზაკი ვარ ხალხშიც პოლიტიკაშიც სპორტშიც და ბიზნესშიც ზოგადად ერშიც და ბერშიც ხო მე ისეთ თქმა მინდა რა აი ამ ყველაფრით რომ ჩვენ მოვედით ქრისტესთან ჩვენ მოვედით საცხოვრებლად სულის გადასარჩენად და ცოტა მე მინდა ვთქვა ჩვენი მრევლის ჩვენი ერის და ზოგადად იმ ხალხის ვისაც დიდი სიყვარული გააჩნდა და გააჩნია უწმინდესის ჩვენი ეკლესიის ჩვენი სამღვდელოების რომ დღეს არის დრო გონიერების დღეს არის სიბრძნის და არა მარტო დღევანდელი დღე დაუკვირდი გიორგი აი ზოგადად ბოლო პერიოდში რახან ეხა მარტო მე და შენ ვარ ცოტა მეტი დროს მაგდა ცოტა ისე იმედიანად რო ვისაუბროთ რა ზოგადად როგორი პროპაგანდა მიდის ანტი ეკლესიური ხო მაგალითად აი მე შემიძლია ვთქვა ეხლა აი ამ კვირაზე შემიძლია ვისაუბრო ხო დღეს არის შაბათი აგერ ჩვენ ვნახეთ მაგალითად ორი დღის წინ ერთ-ერთ გადაცემაში და ვინც უყურა მიხვდება ადამიანი რომელიც არის კაბოსანი და რომელიც თქვა არის მარიხუანას ანუ კანაფის მომხმარებელი მიიწვიეს გადაცემაში შოუში რათა უნდა დაედგათ იმიტომ რომ არ ჩავარდნილიყო ეს ეთერი ხო და რამხელა რეკლამირება უკეთება თვითონ ამ გამაბრუებელ საშუალებას და მით უმეტეს რამხელა რეკლამირება უკეთება რომ შენ წარმოიდგინე ახლა რომ ხალხი იმას კი არ აქცევს ყურადღებას რომ თუ ნახეთ თქვენ იქ ერთი 4 წუთიანი მომენტი იყო აჩვენეს იმ ეპარქიის მღვდელმსახური არქიმანდრიტი იყო თუ რამლიშვილობა ერთ-ერთი ტაძრის წინამძღვარი სადაც ეს ეგრეთ წოდებული გიორგი ჯახუა მე მგონი ეს იყო გვარად მსახურობდა და მან თქვა რომ 2011 წელს ამ პიროვნებას თავისი არაჯანსაღი ფსიქოლოგიური მდგომარეობის გამო აეკრძალა მღვდელმსახურება ის არის ჩვეულებრივი ერის კაცი და მიუხედავად ამისა როდესაც ეს 4 წუთიანი რაღაცა შეჩერდა ანუ გადმოვიდნენ ის ეთერში იწყება საუბარო ესეთი მოძღვარი ჩვენ არ გვინახავს იცი ნახეთ რა კარგია მოძღვარი კანაფს ეწევა რაღაცა და ამ დროს ეს გლეხი ხალხი ეს შრომი დაღლილი ხალხი იცი ერთადერთი ნუგეს პოულობს სად ეკლესიაში აი უყურე ეს აი თქვა მაგალითად მე გეტყვი რა ოჯახები არის დღეს დანგრეული ხო მაგალითად ვიტყვი ერთს რა რომ ან დედაკაცი თქვა ან ცოლი ან ქმარი წასული ამათვე ქვეყანაში რომ რაღაცა გარკვეული თვის ბოლოს თანხა გამოუგზავნოს ხო მაგალითად ფაქტიურად ეს ოჯახები გარკვეულ ტკივილს განიცდიან და სათპოულობენ შვებას ეკლესიაში სათპოულობენ შვებას მოძღვართან აი იმ წირვის დროს იმ გალობაში იმ მოძღვრის ქადაგებებში იმ გარკვეულ სულიერ ალერში ხო რასაც მოძღვარი და მრევლის სიყვარული ქვია და აი ამას ცდილობენ რომ აი ეს უნდა დაარღვიონ გამიგერაშია საქმე იმიტომ რომ უნდა დააბრკოლონ ეს ხალხი იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება ადამიანი რომელიც არის დაღლილი მიტოვებული მაპატიე და გარკვეულ მომენტში თქვათ სასოწარკვეთილი ანუ შიში იყო იმიტომ რომ მარტოა აღარაფერ ნუგეში არ აქვს და ერთადერთი ნუგეში ეს არის ეკლესია იმიტომ რომ ხო ისინი ეკლესიაში გამოხატავენ ქრისტეს სიყვარულს კი ბატონო ჩვენ აქაც რო ვარ თქვათ ამ ოთახში აქაც ქრისტეს სიყვარულით ვართ მაგრამ ხო თავისთავად და აი ეს უნდა დააბრკოლო იცი რატო შეშინებული და დაბნეული ხალხის გინდა ერთი კონკრეტული პიროვნება და გინდა მასის მართვა ძალიან ადვილია გამიგე იმიტომ რომ თვითონ ჩვენ ხო ვიცით რომ ანტიქრისტე ესე მოერევა კაცობრიობას რა და მე მაინც მაქვს დიდი იმედი მე ძალიან აი ბოლო დრო ძალიან ხშირად მიქადაგია რომ ჩვენი მრევლი მაინც აი როგორც ჩვენი პატრიარქები ძალიან ჩვენ ერისა და ეკლესიის ერთობას ჩვენი მრევლის გონიერებას ვერავინ ვერ შელახავს რა იმიტომ რომ რაც არ გინდა კი ბატონო კიდე ერთხელ მინდა ვთქვა
კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ 12 მოციქულში ერთი იუდა იყო. კი ბატონო, მე შეიძლება ხანდახან განვრისხდე რა, მინუსები არ გვაქვს. რახან სასულიერო პირი ვარ, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ თქვათ მე უცხეულო ვარ და უკვე ანგელოზი ვარ, რაღაცა გამოცხადებული. ჩვენი რაღაცა პრობლემები გვაქვს, ხო? იგივე ავიღოთ, თქვათ, ოჯახური პრობლემა, ფინანსური პრობლემა, რაღაცა შვილი ყავს, მეგობარი ყავს, მეზობელი ყავს, ჭირია, ხინია, მიცვალებული ყავს. ხანდახან ადამიანი ხარ და ვეღარ წდები გამიგე და ამ დროს მოდი შენთან მაპატია გიორგი თუ ბევრს ვაგრძელებ და საუბრობ რა, ხო და ამ დროს როგორც კი გავჩერდებით ხოლმე ეკლესიასთან, ხო? უნდა ნახო, ეს ცრემლიანი ხალხი მოდის და არაფერი არ უნდა ამხარს, უბრალოდ უნდა რომ ნუ გეშინია, ყველაფერი კარგად იქნება და რაღაცა მოეფერო, ჯვარი გადასახო, ჯვარზე გიამბო რომ რაღაცა და იცი რა არის, შენში უკვე იმდენად ეჭვს აპარებენ, გამიგე, რომ თურმე ხედავ მოძღვარმა რაღაცა არაფერი ისეთი არ ხდება, რაც არ ხდებოდა სამყაროში. მოდი აგერ გავიხსენოთ ჩვენ 1917 წელი, როდესაც მარტყოფის მონასტერში ვერაგულად და მზაკრულად სიცოცხლეს გამოასალმეს ჩვენი უწმიდესი და უნეტარესი კირიონი. და დღესაც არის ის ოთახი წეღენაც ვისაუბრეთ მაგაზე გიორგი, დღესაც არის ის და რაღაცა სამწუხაროდ ჩვენ ტკივილის გასახსნელებლად არის, ხო? ქართველი ერი ყოველთვის იყო ჭიდაობაში, ქართველი ერი ყოველთვის იყო რაღაც ბრძოლაში, მაგრამ ქართველი ერი და ერის ნაწილი, რომელსაც დღეს მრევლის და მორწმუნე ხალხის ნაწილი ქვია, ყოველ შემთხვევაში მე მორწმუნეს ვეძახი არა მარტო იმას, ვინც თქვათ აგერ თქვათ ეკლესიაში ყოველ შაბათ-კვირაზე მე მორწმუნეს ვეძახი და ყველას ვეძახი ქართველ გულიან ადამიანს იმას, ვისაც სიყვარული აქვს უფლის, ვისაც სიყვარული აქვს ეკლესიის და ვისაც ვიცით რომ საქართველოსთვის არ დაიღებს უკან და როგორც წინაპრები საკუთარ თავს კი არა, საკუთარ შვილებსაც შეწირავენ რა და მე მინდა კიდევ ერთხელ მინდა თქვა გიორგი მაპატია რა, ბევრჯერ მithქვია ქადაგებიდან რომ იმ სითბოს რაც მრევლს გააჩნია ეკლესიის მიმართ, იმ სითბოს რომ მამაო დიდი მადლობა, მაგალითად მიცვალებული ხა გუშინვე მიცვალებდა სახურება ლოცვა რო ჩავატარე და ეს შავოსანი დედები, ცოლები, მამაო დიდი მადლობა, ამ ნუგეს ვერ წაართმევენ, მე ესე ღრმად მწამს რა, ვერ წაართმევენ, იმიტომ რომ ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან და რა არის ბჭენი ჯოჯოხეთისანი? მაპატია რაღაცა იმას რა ქვია უკაცრავად ცემენტის რაღაცა დანადგარი კი არა, ბჭენი ჯოჯოხეთისანი, ბჭენი ეს რა არის, იმიტომ რომ ყველა ვინც ეკლესიას ევრის, ისინი არიან ბჭენი ჯოჯოხეთისანი. ჯოჯოხეთის ნაწილი არიან რა. და ასე რომ მე მაინც მინდა ვთქვა რომ დღევანდელი გადაცემა და ჩვენი საუბარი მე მაინც რაღაცა დიდი იმედით ვარ და დიდი ოღონდ ამას მართლა ვაუბრობ, იმიტომ რომ რაღაცა ხალხს არიქა და გული მომოულბო, რომ ამ სიცბოს მრევლს ვერ დააკარგვინებენ. დღეს აღარ არის ის დრო, მაპატია რომ გამიგზედა, მაგრამ მინდა ვთქვა, დღეს აღარ არის ის დრო, როდესაც არ იყო თქვა არანაირი კომუნიკაციის საშუალება, ამას გეუბნები თქვა მე-19 საუკუნეში, აღარ არის ის დრო, როდესაც მართლა იყო ის მომენტი, რომ კაკების თანამშრომლებს პირდაპირ ჩააცვეს ფორმები და არც ხელდასხმა ქონდა, არც არაფერი და წვერი მოშურეს და მართლა იყო რომ აბრკოლებდნენ. დღეს უამრავი საშუალებაა, ხო, გარდა ტელევიზიისა, უამრავი კომუნიკაციის საშუალება, ინფორმაციის საშუალება, ხო, უამრავი აბსოლუტურად და თუ ვინმეს უნდა რომ სიმართლე გაიგოს, ის მართლა გაიგებს რა. მართლა ამასთან დაკავშირებით მინდა კიდე რა, შეიძლება ვიღაცა მილაპარაკოს, ჯერ გაბოროტებულ, დაბოღმილ ადამიანებს საქართველოში ცნობენ საბედნიერო და მე არც ვაპირებ არავის წარმოჩენას, მიხვდებით ალბათ ვიზეც არის საუბარი და ამ რაღაცა აფორიაქებულ საუბარს, რაღაცას, ხო? ანუ რაში უნდა აწყობდეთ ამ ადამიანებს? მე ვფიქრობ, აი გარკვეულწილად ვფიქრობ ხოლმე, რომ რაღაცა ვალში ხო არ არიან ვიღაცის წინაშე. იმიტომ რომ წეღან მაგალითად მოლაშვილზე რო ამბობდით, ხო, მოლაშვილი ახსენა და მამაომაც თქვა, იქ სიამის კატასავით იყო მათთან, ვინც მოლაშვილი მოკლეს ფაქტიურად, ხო? იმ წინამთავრობასთან, ვინც მართლა მსხვერპლად გაიღო და რა უქნეს ადამიანი აწამეს და ახალგაზრდა ადამიანს სიცოცხლე მოუსწრეს. ამ ადამიანებს დღესაც აქებს და დღესაც მათთან დადის საპატიმროებში. ძალიან ცუდი არის რა, ეს რომ აქეთა ხელით ეს გიჭირავს, იქეთა ხელით, ანუ თვითონ არ იციან რა ფორიაქში არიან თუ რა ხდება და აი ამასთან დაკავშირებით მამაო, ჩვენი მკვდარი ვიტიროთო წეღარო თქვით თქვენ. ანუ ხო არ არის იმის დრო, რომ აი ადამიანებმა მაგალითად გამოვიდეთ, აი ვიღაცამ ზოგი ამბობს, აი შეფასება აქვს ზოგს ისეთი, რომ კარგია რომ ეს მოხდა, ჩვენ გავიგეთ, ცუდი ვინ ყოფილა, კაი ვინ არის. ანუ აი კი იყოფა რაღაცა
ის, მაგრამ არის ფაქტიურად პრობლემა არის, მამაო, განა თვითონ ეკლესიას აქვს პრობლემა, კონკრეტულ პიროვნებებს აქვს პრობლემა. ეხლა ამის იქი თქვენ რო რაღაცა მაწყენინო და ესო გამოვიტანო ტელევიზორში და რო თქვა რომ აი ვინც კი მღვდელია და რაც კი პატრიარქი არის და ეკლესია ცუდები არიან. ნუ ესეთი დაბალი დონის საუბარი მე მგონი მარტო გაუნათლებელი და ძალიან დაბალი დონის ხალხს შეუძლია. ხო ეხლა პირადი შეიძლება რაღაცა თქვენ მაწყენინო და თუ ვერ მოგვარდი ხა არ გამოვიდა და რუსთავიურს და რაღაცა თან აბსურდი ვიგონო. ხო რითაც ეკლესია ზარალდება. ანუ ძირითადად მე რა მინდა იცით კითხოთ რომ ადამიანების ცხოვრებაშიც ეგრე ხდება მამაო. აი პირადი პატარა უმნიშვნელოს გამო კარგავენ ძალიან დიდ და მნიშვნელოვანს. და აი რატო ხდება? აი მაგალითად ვიღაცას რაღაცა ჭირდება ელემენტარული და ამის გამო შეიძლება მივიდეს და მეუღლეს ისე აწყენინოს, შვილს ისე აწყენინოს, დედას, მამას ისე აწყენინოს, რომ დაკარგოს ის და ამ დროს ის რომ მოუტანონ მე აი ეს წყალი რომ უნდა სიტყვაზე ოჩხოს დროზე წყალი მომიტანე სიტყვაზე. მე ეს წყალი მისთვის არაფერი არ იყოს, იმიტომ რომ ის მთავარი რისთვისაც გაჩნდა, რისთვისაც ყველაფერი ემეტება აღარ ყავს მე. და რჩება ხოლმე მარტო, ეხა აი ძალიან მეწოდება, მართლა მეუფეც ისე მეწოდება, რომ გული მეწובה, იმიტომ რომ ადამიანი რო ესე გაშიშვდები ხალხის წინაშე და ხალხისთვის დასაცინი რო გახდები, ესეთი ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ მე ხა სხვის სიბოროტეზე მიუხედავად იმისა, რომ მას ესე მოსწონთ, ვერას ვერ გავიხარებ. და ვიცი რომ სიბოროტეა ის რომ ეხა ავათარი ადამიანი და ნუ არ არის კარგ მდგომარეობაში, ამ წამს აფექტურ მდგომარეობაში არის და ეს რომ მე სიტყვაზე რაღაც სასაცილოდ ცინად გამოვიყენო. თუმცა კაი ეკლესიას არაფერი გაუკეთ ამით. მე ეს უბრალოდ ჩემი ჟურნალისტური ხედვაა და მე ამას ყოველთვის ვიტყვი ყველგან. ის მღვდლები თუნდაც ვინც უშავებენ ხო ეკლესიას თუ არიან ეგეთები. მე ჯერ არ შემხედრიან სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ჩემთან ახლოს არ არიან ეგეთები, რა ვიცი. არ ვერ მეგობრობ მათთან. ვერ მეგობრობ იგივე იმასთან, ვინც აი ესე ეკლესიის იცით რა არის, აი მართლა რუსთავი 2-ზე ერთმა დაწერა კარგად, რომ რუსთავი 2-ზე ეკლესიის საქმეების გარჩევა და კეთილდღეობის ვითომ მოტანა ნიშნავს იმას, რომ ეშმაკსე ახლო აღსარებლის ჩასაბარებლათო რა. აი ეგეთი რაღაცა არის რა. ანუ რუსთავის დალოცვილო ხო რუსთავი 2-ზე და ამათ რომ არ უგორო ის უბრალოდ აი რა დღეში არიან, იცით მამო, ჩუმად იყვნენ და ეხა ხმა ამოიდგეს. აი თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები ძალიან დიდ ვალში არიან ვიღაცეების წინაშე. და ამას უბრალოდ შეკვეთას და იმას ასრულებენ, იმიტომ რომ ესე შენით ეკლესიისთვის მამაო, ესეთი სიბოროტეები, აი ეგენი რო ებძვიან, ტაბულა, რუსთავი ვერ უკეთებენ მამაო. ზოგადად მე ისეთ სიბოროტეებს, რაც ჩვენ აი თვითონ არ გავიკეთე. აი მე მინდა ისედაც მეთქვა, უბრალოდ რახან ახლა შენ მომეცი უფრო ბიძგი მე თავს ვიკავებდი, რომ ერთი ორი სიტყვით მამაო, უბრალოდ რო არ ეგონო თუ რაღაცა ჩვენ რაღაცა ბნელა. ეს მოვლენები, დიახ. აი შენ რასაც თქვი რა, შეიძლება იყოს რაღაცა ჭიანჭველას დოზა და გახადონ სპილოს დოზა ვთქვათ რა. აი ეს მოვლენები რაც იყო ხო, ყველაზე მეტად გააბუქა და გააზვია და ტელევიზია. რეალობას აცდა. ზოგადად მე მინდა აი მადლობა უფალს და მადლობა შენ რომ ესე თუ შეიძლება ითქვა საქვეყნო მომეც ამისი თხოვნის საშუალება რომ ზოგადად მე მინდა ვთქვა რომ ჟურნალისტები დღეს, აი არა მარტო დღეს ისე ამბობენ, მე-4 ხელისუფლება ვართ, მე გეტყვით. არანაირი ხელისუფლება არ ხართ. თქვენ ხართ პირველი ერის დამხლეჩავი და გამყოფილი. შენ როდესაც სადავეები გიპყრია ხელთ, შენ ვალდებული ხარ, შეკრა და გაერთიანო, ისედაც დაქუცმაცებული ერი. ისედაც აქეთ-იქით სოფლის სხვადასხვა ქვეყნებში გაფანტული ერი. და ჩვენ ვუყურებთ აი ამ ყველაფერს, რომ პირდაპირ წერია ბიბლიაში, რომ ეშმაკი ყოფს და ღმერთი აერთიანებს. უწმიდესიც ამას ამბობს ძალიან ხშირად. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, შენ როდესაც გიჭირავს ვიდეო კამერა და მიკროფონი და შეგიძლია რომ რაღაცა თქვათ ისეთი დადებითი და თბილი და საინტერესო შემოგთავაზო ამ დაღლილ, შიერ და გაყიდულ და ნაღალატებ ხალხს, ნუ გეში მიეცი რა, მაგრამ იცი რა არის, მე გეტყვი თქვენ რა. ჯობს მცირედი მართლისა ვიდრეღა მრავალი უკეთურისა. დღეს ღვთისმცნება თითქმის დავიწყებულია. გიორგი, მე კონკრეტულად არ ვიწყებ ხოლმე პასუხის გაცემას, ხვდები, რადგან მარტო მე დავარ ეხლა რა. ჯობს მცირედი მართლისა ვიდრეღა მრავალი უკეთურისა. აი ამის გამო ყველანი პასუხს აგებენ ღვთის წინაშე. როდესაც ეხლა კი ბატონო დღეს ჟურნალისტი ხარ, მაგრამ ხვალ ხო გახვალ ამ ქვეყნიდან. კი ბატონო ხვალ შეიძლება პრეზიდენტი იყო და მეტის სადღა უნდა წახვიდე ახლა, მაგრამ ბოლოს ფინალი რა გაქვს? იქ ხო უნდა მიიტანო პასუხი, როგორც აი ტალანტის გამრავლებაზე და
ამათმა ტალანტი კი არ გაამრავლეს, რომ მოგეცა ეს ტალანტი თქვა და ეს ჯვარი, ხო? პირიქით ისიც დაკარგეს და განაბრინეს, იმიტომ რომ დახლიჩეს, დააპირისპირეს. აი, ავიღოთ ახლა მაგალითად ნებისმიერი არ ვიცი ამას რა უწოდო ток-შოუები თუ რა არ ვიცი ამას რა უწოდო, ხო? იცის მაგალითად აი ახლა შენ რო დაგვიბარო მე და ვიღაცა ეკლესიის მტერი. იცი რომ ჩვენ შორის აუცილებლად მოხდება რაღაცა დააპირისპირება, ანუ თემა რა არის, იცი? საზოგადოებას მიეცი პური და სანახაობა. თორე რეალობა კი არა დღეს რა ტკივა საქართველოს და რა ტკივა სამშობლოს. ეხლა რა შეეხება მით უმეტეს ეხლა რუსთავი 2 და ბევრი თქვა იგივე, მაგრამ მე გეტყვი ერთ შენ. მე გეტყვი შენ, გახსოვს წეღან მე ვთქვი რომ ვინც აუმხედრდა საპატრიარქოს და ვინც აუმხედრდა უწმიდეს როგორ დაამთავრეს. მოდი მე გეტყვი შენ, სად არის დღეს თქვა ტელევიზია ტაბულა? არსებობს? არ არსებობს. რამოდენიმე წლის წინ რომის იმპერიასავი დასრულდა ერთი დიდი წრის მართლობა, რომელიც ეკლესიის მტრობაში აღმოხდა სული. ეხლა მე გეტყვი შენ, მე პირდაპირ მინდა ვთქვა, არ ვაპოლიტიზირებ რა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მაქედან მოდის, იმიტომ რომ დღეს ხელისუფლებაში ძალები აქვს იმ ხალხს, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ჩემი ნება რო იყოს, ჩემი ხელი დავხრეტდი პატრიარქს და არ დავტოვებდი არც მღვდელს. სუფთა ხრუშოვის გამეორებაა, ხო? დიახ. ხო არის ეს ბოლომდე ტელევიზორით კი ბატონო, ეს ხო ცნობილია მამე. ნახონ ახლა ეს იყო ბოკერია, ეს იყო რამიშვილები და თუთბერიძეები და ბევრი და ბევრი, ხო? ხო და ეხლა იცი რა მე რომ მოვდიოდი აქ მეგობრები მეუბნებოდნენ ეხლა შენ პირდაპირობით არ გინდავდა. კი ბატონო ეხლა სუჩუმა და წავდექით ყველანი ღვთის სამჯავროზე და მე შემირცხვენია ჯერ ყველა ის ქართველი და ის კაცი და მithumetes ის მღვდელი რომელიც საკუთარ სკამს გაუფრთხილდება და რეალობას არ დაანახებს რა. ამიტომ ეხლა დღევანდელ დღეს რა ხდება იცი რომ ეს გამორიცხული არ იყო. მე არ ვამბობ რომ გარდაუვალი იყო, მაგრამ გამორიცხული არ იყო. ამ ხალხს გარკვეული სადავეები უჭირავთ. გარკვეული ფინანსები აქვთ რა და ჩვენ არ ვიცით ეს ყველაფერი საიდან მოდის. ჩვენ არ ვიცით, ჩვენ რიგითი სასულიერო პირები ვართ, ჩვენ რიგითი ერისკაცი ხართ, თქვა ბრეული ხართ და ჩვენ შევყურებთ ერთ რამეს, იმედს რომ 2-3 დღეში უწმიდესი ჩამობრძანდება და თავისი ბრძნული და აი ღვთივგარზნობილი გონიერებით იტყვის ისეთ სიტყვას, რომ დაალაგებს, დაამშვიდებს და შეარიგებს კიდე შეიძლება ითქვას აი ამ დაპირისპირებულ ხარეებს რა, მაგრამ რაც შეეხება ხა შენ კითხვას ეხა შენ დაიწყე რა თქვა იგივე თქვა რუსთავი 2-ის ალერსი როა ეხლა ცრემლები თქვა მე გეტყვი რა მაგაზე იცი აი რო უყურებ ეხლა ამათ რა მახსენდება იცი მახსენდება ესეთი რა ნიანგი რო ჭამს ცრემლები მოსდის იცი მაგრამ იმიტომ კი არ მოსდის ცრემლები რომ ეცოდება სხვეპლი ინსტინქტი ეგეთი რომ საცრემლე ჯირკვალი საღეჭი ჯირკვლებთან ახლოს არის და ინსტინქტურად ცრემლე მოდის კი არ ვიცოდი გამიგე სუფთა ნიანგის მაპატია და პოზიციაში არის ეხლა მომისმინე ვინ უნდა გააშუქოს ეს რა ქვია ამ წამალს რაღაცა რაც ქვია რა ვიცი რა ცელოიდი რაღაცა რაც ქვია ხო დალოცვილიშვილო თელი ბოლო 2-3-4 წელიწადია და 2003 წელიდან პატრიარქის ქადაგება არ დაგიტოვებია განუკითხავი და განუსჯელი პატრიარქი არ დაგიტოვია განუკითხავი და ისინი რა ქვია 2 საათიანი გადაცემები მოაწყვეს გახსოვს შენ როგორ არა იყო 1-2-3 ამაგად ერთხელ პატრიარქად თქვა ეგეთი რაღაცა რომ დაღლილი ქმარი რომ მივაო მაგადა ცოლმაო უნდა მიხედოსო ხო შეიძლება ფეხიც კი დაბანოსო დალოცვილიშვილო უწიგნურობას რო ამჟღავნებ ჯერ ჩაიხედე ეს არის ქრისტიანული არა ცოლი და ქმარი კი არა სტუმარი რომ მიდიოდა ქრისტიან ჩვენ ვიცით ხო წინამათა ცხოვრებიდან და ეს იყო ტრადიცია ხო მას რატოა როცა თვითონ უფალი შევიდა და წმინდა მარიამი რითიბანს თავის ცრემლით ბანს ფეხს ხო შეიძლებოდა რომ მას უბრალოდ მუხლი მოეყარა და შენდობეთ ხო მაგრამ ეს იყო ტრადიცია ეს იყო თავმდაბლობა ეს იყო სიყვარული და თუ ახსოვს ჩვენს მოსახლე მაპატიოს და ემოციურად საუბრობ ეხლა ეს შენდობთ ხო არა იცი რა არის კვირაობით ანუ უწმინდესი მამა ერის გესმის და წეგან გითხარი მოსესავით გადამრჩენელი ერის ამ ვიღაც დღეში რო 9 ტრიქა ყავა რო არ აყოფენ და 3-3 მკითხავი რო ყავთ ამათი განსაკითხავია მისი ქადაგება და ესე იგი პატრიარქმა უნდა იფიქროს რომ მე დღეს რო ვიქადაგებ ისე უნდა ვიქადაგო რომ რუსთავსაც მოეწონოს ტაბულასაც დასავასაც ესე არ არის ეს არის ერის მამა მისი როგორ თქვა იცი მისი მიზანი არის ერის გადარჩენა და ეხლა იმისი არ იყოს ერთ-ერთი მღვდელი ამბობს მეკითხებიან რომ მამაო
ღმერთამდე მიმიყვანო და მე მივდივარ და თუ წამოყვე მიგიყვან და თუ არ წამოყვები აბა როგორ მიგიყვან მითხარი რა და ასე რომ მე მინდა თქო ეხლა ამათი ნუგეში ამათი ფერება ამათი ვითომ წუხილი ეხლა მე შენდობას ვითხოვ ეხლა არ მინდა მაინც თვალში ამოვიღე ეხლა ხვალი არის რაღაცა აქცია ხო იხურება დალოცილო რუსთაველი აღარ აყავს სამყაროს და ნახე რა ხდება მსოფლიოში ეხლა არაფერი არ იქნება რა დიდი არაფერი არ მოხდება ეხლა ეს ანტიქართული და ეს მაპატიეთ რა ეს მიშარასტული არხი თუ დაიხურება მე ამათ მიშისტებს არ ვეძახე მიშარასტები არიან და ესეთი არხი თუ დაიხურება არ მოხდება არაფერი რა გადარჩება საქართველოს პირიქით და გავაწინდა ასე რომ ეს თქვენი ცრემლი ნიანგის მომენტში წეღანას გითხარი რო ჭამს ხერხს ნიანგის ცრემლები მოზის არა იმიტომ რომ ხერხლი ეწოდება არამედ ეს არის ინსტინქტი და ეს თქვენი ალერსი უნდა შეინახო თქვენთვის, იმიტომ რომ ის თქვენი განკითხვა პატრიარქის იმ წამალზე მეტი იყო. ის წამალი ვერ ჩავიდა გერმანიიდან და თქვენი განკითხვა და თქვენი პატრიარქის ზაგება პატრიარქის გულამდე მივიდა. პატრიარქის გულამდე მივიდა და დიდი ტკივილი მიაყენა რა და შეიძლება ბევრი არა, მაგრამ ერთი ღერი ჭაღარა მაინც მოუმატა უწმინდეს და ცოტა უნდა ხილათ უნდა იყოს, იმიტომ რომ თქვენ მომავალ თაობას მოეკითხება. ესია აუცილებლად მოეკითხება რა, აუცილებლად რა და ამაში სასულიერო პირებმა კიდე არ უნდა შეუწყონ მამაო რა თქმა უნდა მე მინდა ეხლა მე გიორგი არის ეხლა მე რიგითი მოძღვარი ვარ და მე არანაირ უფლებას არ მივცემ ჩემთავს მაგრამ ვისთანაც ხელმწიფება ჩემ ეხლა მე მაღალ ერარქებს ვერ მივართა მაგრამ ჩემს როგორ თქვა რა ჩემს ხარისხში მყოფს და ზოგადად სამღვდელობას სიყვარულს მინდა თქვა რომ ჩვენი ვალია ვილოცოთ დღეს მე აი ესე მგონია რა რომ დღეს პატრიარქის ერთგულება საპატრიარქოს ერთიანობა და ერისა და ეკლესიის ერთგულება და ერთიანობა მეტი ღვაწლი არის და მეტი ჯურისტვირთვა ყველა მღვდლისა და ერის წარმომადგენელისათვის რა ვიდრე რაღაცა დიდი რაღაცა პასუხისგებლობის აღება და დღეს პატრიარქის გვერდში დგომა მე მგონი უფრო მეტია ვიდრე რაღაცა და კიდე ერთხელ მინდა ვთქვა რა გიორგი რომ ზოგადად როცა კამათი დაპირისპირება ხდება დედაშვილს შორის, ცოლ-ქმარს შორის, მამაშვილს შორის, და-ძმას შორის, მაგრამ უყურე ნახე რა ხდება ახლა რას აკეთებს ჟურნალისტიკა და ზოგადად ეს ტელევიზიები ხა უყურე. შენ რომ მაგალითად სახში უკაცრავ და ჩხუბი გაქვს შენს მეუღლეზე შვილებთან, შენი კარის მეზობელი ამ ყველაფერს აშუქებს. თითქოს ის შენზე მეტი იყოს რაიმე სიკეთეში რა და. ამიტომ მე მინდა უთხრა რომ სიკეთე მოგაწოდეთ, იმიტომ რომ ერთი კარგი გამოთქმა არსებობს რა რომ ჩააქრე ცეცხლი ერიდე ხანძარს თუ აბრიალდა ქვეყანას დაწვავს თუ ეს ცეცხლი აბრიალდა ამას ვეღარ გავაჩერებთ რა და მამაო თა რა არის ერთი რა არის მით იცით თუნდაც ის ადამიანები ვინც სიტყვაზე სხვანაირად იყურება რომ პატრიარქი ეხა ზოგი ამბობს ხოლმე პატრიარქი ამას რატო არ უგზავნოს იმას რატო პატრიარქი იმ დონეზე სხვა ხედვით იხედება რომ არანაირად არ ერევა ისეთ წვრილმანებში, რაც ჩვენთვის არის საყოფა ცხოვრება. და არის ჩვენთვის მატერიალური ხა მაგალითად რაღაცა რაც აუკრძალა იმაში დაემორჩილნენ. რამე აი ჯერ ეგეთი რა აუკრძალა, მაგრამ აი თუ რამე აუკრძალია ხო მაგალითად ვინ დაემორჩილა? მოდი ავიღოთ 9 აპრილიდან. იმიტომ მოდის ჩვენი ერის მდგომარეობა ესე, ხო? ავიღოთ ეხლა ძალიან ხშირად მე ვესაუბრები ჩემს მრევლს და მეგობრებს რომ აი 9 აპრილიდან ეხლა მაშინ რომ პატრიარქის წარმოვიდგინე ეხლა მეტი ვინ გინდა პატრიარქი მოვიდა სინოდის წარმომადგენლობა მოვიდა ეკლესიის სამღვდელობა მოვიდა და ფიციკო ღმერთი ხა ღმერთი ერთხელ ჩამოვიდა და ჯვარს ვაცვიდა ეხლა მე უკვე მეორე მოსვლის დროს მოვიდა ეხლა გამოგიცხადა ღმერთმა და იქიდან მოყოლებული მოდი ავიღოთ ეხლა მეგობრებს ვთქვათ მე და შენ და თუნდაც მაყურებელმა რაში ვემორჩილები ჩვენ უწმინდეს ეხლა ვიღაცეებმა დაიწყეს რომ ვაიმე ეს რა ხდება და როგორ ხდება და რატო ხდება რიცოდა რაში ემორჩილები უწმინდეს მითხარი ამ კაცის რო გაგიკვირდა თქვა ჯერ ეგეთი ეს არ ვიცი მე არ ვიცი მე ვერ ვიტყვი გიორგი ვერაფერს მე ვერაფერს ვერც კის ვიტყვი ვერც არას ვიტყვი ხანდახან ისე მიდის ეხლა ცხოვრება რომ საკუთარ თავზე ვერ აგებ პასუხს და საკუთარ შვილს ვერ დააფარებ ხედა რომ იცოდეთ საერთოდ არც უნდა დააფარო რა ხელი მაგრამ ზოგადად მე არ ვიცი ეს რა იყო და რა არ იყო მაგრამ შენ თავში ჩაიხედე შენ თავში შერასაკეთებ რამდენად ერთგული ხარ პატრიარქის აი ავიღოთ ერთი რამე პრიმიტიული არც მარხვას გთხოვს პატრიარქი და არც მუხლმოდრეკას არაფერს პატრიარქი ამბობს რომ ყველაზე ბევრი რაც გაკეთდა ჩემი პატრიარქოს დროს ეს არის შვიდგზის ლოცვა მოდი ავიღოთ აი რამდენი ადამიანი დგება
დაასრულებს პატრიარქის ამ ამაო დრო დარჩა ცოტა. არ ძალიან ბევრი კი არა, თითქმის ალბათ 2% 100 კაცი. მე მაინც მინდა მაშინ რახან ესე ცოტა დრო დარჩა. ერთი პატარა რომ მოვდიოდი ფიქრობდი, აი რა, გასაგებია ეკლესიურ საღრი, მაგრამ მე მახსენდებოდა პოეტის ერთი ლექსის სტროფი რა. ჩემო ერო ხალხო ბრძენო იყავნ მხნე და მარად მშვიდი ძაღლი ხებს და საქართველო მაინც თავის გზაზე მიდის რა. აი ეს მინდა რომ თქვა და დიდება ღმერთს რა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა მამაო და ჩვენი ეკლესიაც, ჩვენი პატრიარქი წავა თავის გზაზე აუცილებლად და აუცილებლად ყველაფერი იქნება კარგად. ისინი ვინც გარედან ყეფენ, მართლა თქვენი თქმის არ იყოს, დარჩებიან ესე გემის გარეშე ალბათ. იმედია გემი კი მაინც წავა და ძალიან ცუდი არის რომ რაღაცას ისეთ იზამ რომ როცა აი მამები ისინი ქადაგებენ ამდენ ხანს ესე მოყავთ ხალხი და შენი 1-2 საქციელით რაღაცა პატარა შეიძლება წყენა თუ მე არ ვიცი ბოღმის გამო შეიძლება რომ იქ შენ ვერ ხარ და ვერც უნდა ყოფილიყავი ალბათ ეხლა ჩემი გადმოსახედიდან ესეთი ადამიანი სიახლოვეს ამის გამო რომ დააბკოლებ ძალიან ბევრ 1000 ადამიანს ის რა ვინც ამათმა მოიყვანეს ძალიან ბევრი საათი, ძალიან ბევრი თვეები და წლები შეწირეს იმას, რომ ეს ადამიანები ტაძარში მოსულიყვნენ. თქვენ რას ამსგავსებთ ამ ყველაფერს? ესენი გაგყავთ უკან და მტრებად მოიწოდებით და არა სიმართლის თქმელება თუ ძალიან გაინტერესებთ რა. სიმართლის თქმას ადამიანი მოყავს და არ მიყავს. აი მაშინ მიხვდებით სიმართლე რა არის რა. თუ შენ ნათქვამს ადამიანი მოყავს, მაშინ მართალი ხარ, მაგრამ როცა ადამიანი მიყავს უკან, უკვე არც სიმართლეს აქვს ფასი და თან სიმართლეც არ არის, მაგრამ სულ რო სიმართლე იყოს, ფას კარგავს, იმიტომ რომ შენ სხვა ზღუპავ შენი სიმართლე და შენ სიმართლე ფას კარგავს ამით უკვე. რა ვიცი, თქვენ გულებში ჩაიხედე და მე არ ვიცი, რამდენი წელი გეყოფათ, რამდენი საცხოვრებლად რომ ეს ყველაფერი მოინანიოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდ ლაქას ადებთ ეკლესიას, მაგრამ გადაიტანს, ამასაც გადაიტანს ჩვენი ეკლესია. აუცილებლად. მამაო, მადლობა ძალიან დიდი მოგზაურობისათვის. 2 წუთი დარჩა, თუ რამეს ეტყვით კიდე, იმიტომ რომ იდე მინდო დამემატებინა ამასთან დაკავშირებით, რომ ანუ ჩემი დაცვა და ის არავის აჭირებს, წეგან თუ ვახსენე რაღაცა ცოტა ისე მაპატიე ჩემი და რაღაც სახელი და გვარით ვახსენე 1-2 ადამიანი და ბოდიშ გიხდით მირეკავდნენ წეგან და მივხვდი კიდევაც, რომ ალბათ გეწყინა და მაპატიე სხვა შედარება გავაკეთე აბსოლუტურად, რომ ტელევიზორში გამოჩენის ხრივ თქვი ის, რომ სიტყვაზე ვიღაცა შევადარე და მაგ შეურაცხყოფა არ მომიყენებია ბოდიშ გიხდით და წეგან ვახსენე კლავიშვილი და ის მეთქი და შეიძლება ეწყინა და არ ვიცი უბრალოდ მე არ ვერევი, იმიტომ რომ აი სამწუხარო არის ჩვენ ეკლესიას რაც აქვს ის იმათ რომ ვიღაცა რომელიც არ არის მართლმადიდებელი განიკითხავს საერთოდ და ძალიან ცუდი არის ეს რომ ის ადამიანები ერევიან ამ იმაში, იმიტომ რომ საერთოდ ვინც კი ქილიკობს ის ეკლესიაზე ხო ის არ არის ჩვენი წევრი და რატო საუბრობ? ან ვინ გეკითხება, ხო? ჩვენ ხო შენსას არ ვიხილებით, ხო? აი ტაბულას და ნებისმიერ იმას მივმართავ, ხო? ანუ მაპატიეთ რა, რომ თუ რამე გადაგვიცდა, დიახ. საბერძნეთის ეკლესიაში დაქვემდებარებული მონოზვნებს. ხო ეს საერთოდ მონაზვნებს მე საერთოდ მე ვფიქრობ, რომ არ შეუძლია ეს. თუ იქაური ეკლესიის წარმოადგენელი ხარ, მიხედე იქაურ და თუ აქაური ხარ, აი აქ იყავი რა და. ეს კიდე ცალკე საკითხი, ეს კიდე ცალკე შესწოდების ამბავია და ამას კიდე ცალკე განვიხილავთ, თუ ამაზე იმდენად იმხელა რაღაცა არის, მამაო, რომ ეგენი არც ჩანან, მამაო, ჯერ ეს ბირთვი მოვიგერიო და აი ბედნიერებას გისურვებ და აი უწმინდესის არდაფასება არის თქვენი პირადი არდაფასება თავის და იცოდეთ ის რაც უწმინდეს ეხება, უწმინდეს გარემოცვას რაღაცა, თქვენ თავს ავნებთ პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან ცუდად მოქმედებს ეს ყველაფერი. ეკლესიაზე უწმინდესზე და რა ვიცი, ყველაფერს გისურვებთ კარგს, აწი მეც ვერაფერს ვერ გეტყვით, ისე მტკივა ეს ყველაფერი თან არ მინდა გადამეცდეს, რაღაცა გადაზედმეტებული არ მინდა რამე მომივიდეს და ბედნიერებას გისურვებთ ყველას გონს მოსულიყავით, მთავარია და საღაც შეგეხედოთ ამ ყველაფრისათვის და ღმერთი არ დაკარგოთ, ისევე როგორც შეიძლება ცუდი ადამიანი სადმე ნახო, მაგრამ იმის მიღმა შენთვის საინტერესო რაღაცა იდოს. ხო, აი საიტყვას მაღაზიაში რომ შედიხარ და გამყიდვეს ხო არ ეკითხები, ცოდვილია, უცოდვილია თუ რა, შენ როცა პური გინდა იმას თხოვ და გაწვდის, ხო? ვისი ხელიდან მოდის, ხო? ასე რომ, აი ესე დაუკვირდით, თქვენ მღვდელს, ეპისკოპოსს იმას ნუ დაუკვირდებით, ამით ღმერთი არ დაკარგოთ, თქვენ ღმერთს კარგავთ, ამით რომ ამათით რომ მოდიხართ ან მიდიხართ, ამათგან ეკლესია. კარგად იყავით, ბედნიერებას გისურვებთ და ყველაფერ კარგს გისურვებთ. წარმატებები, მაპატიეთ, ბევრი ვისაუბრე, ხვალ დილა 7:09-ისათვის გავა ეს
გადაცემა განმეორებით. მე გახდით გიორგი დარასელია, მამა გიორგი დორეული გახდა ჩვენი სტუმარი, პატარა ვაკის სამებაში მსახურობ, შეგიძლიათ მიაკითხოთ. რა ვიცი, ბედნიერებას გისურვებთ, შაბათს საღამოს 9-ის ნახევრის დაგიბრუნდებით დროებით.